მოგესალმებით. დღეს ამ ვიდეოს ჩაწერა გადავწყვიტე, იმიტომ რომ იუსტიციის საბჭოს მუშაობაში ეს კვირა ძალიან მნიშვნელოვანია. მომავალი 3 დღის განმავლობაში, სამშაბათს, ოთხშაბათს და ხუთშაბათს საბჭო ატარებს გასაუბრებებს იმ მოსამართლეებთან, რომელთაც სურთ, რომ სისტემაში დაინიშნონ უვადოდ. მოგეხსენებათ, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე კანონი იძლევა საშუალებას, რომ იმ მოსამართლეებს, რომელთაც უკვე აქვთ მინიმუმ 3 წელზე მეტი მუშაობის გამოცდილება სასამართლო სისტემაში, აქვს უფლება მოითხოვოს, რომ ისინი უვადოდ დაინიშნონ და ისინი არ იყვნენ სისტემაში გამოსაცდელი ვადის საფუძველზე. ამის შესაბამისად განცხადება უვადოდ დანიშნის თაობაზე წარმოადგინა 51-მა მოსამართლემ, ანუ შესაძლებელია, რომ 51 პირი შეემატოს სასამართლო სისტემას და შეემატოს უვადოდ საპენსიო ასაკში ასაკამდე, ანუ მომავალი 30 წლის განმავლობაში პირობითად, რომ ვთქვათ, ეს ადამიანები იქნებიან და განკარგავენ ჩვენ ბედს და მრავალწილად, გარკვეულწილად განსაზღვრავენ ჩვენი სასამართლო ხელისუფლების სახეს და იმიჯს. შესაბამისად, ეს პროცესი, გასაუბრებების ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით საყურადღებოა მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით საყურადღებოა ყველასთვის, ვისაც რაიმე განსაკუთრებით პროფესიული შეხება აქვს სასამართლოსთან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საჯაროდ და საყოველთაოდ მოხდეს განხილვა მოსამართლეების ბიოგრაფიებისა, მოხდეს განხილვა მათი პიროვნებებისა, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ შენ ძალიან დიდწილად განსაზღვრავთ სასამართლო ხელისუფლების ბედს მომავალი 20-30 წლის განმავლობაში. აქ განსაკუთრებით გასათვალისწინებელი შემდეგი გარემოება. ჩვენ წინაშე არიან ადამიანები, რომელთაც აქვს სასამართლო ხელისუფლებაში მუშაობის გამოცდილება, მაგრამ ეს გამოცდილება მათ დააგროვეს ძალიან მძიმე წლებში. განსაკუთრებით ის მოსამართლეები, რომლებიც საქმიანობდნენ სისხლის სამართლის სფეროში და ადმინისტრაციული სამართლის სფეროში. ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რომ ამ დროს საქართველოში მიმდინარეობდა პოლიტიკური რეპრესიები და ეს რეპრესიები არ ხორციელდებოდა თავისით. ეს რეპრესიები ხორციელდებოდა სასამართლო და ასევე სამართალდამცავი აპარატის მხარდაჭერით. შესაბამისად, ხშირ შემთხვევაში სწორედ მოსამართლეების ხელით ხდებოდა ხოლმე რეპრესიების განხორციელება, პირების უკანონო დაკავება, პოლიტიკური დევნა, მათი დაპატიმრება. ჩვენს ენაში არის არაერთი პოლიტიკური პატიმარი, პოლიტიკური დევნილი და სხვა პირი ადამიანი, რომლის უფლებებიც შეილახა. ამიტომ გამოცდილება, რომელიც ბევრ მოსამართლეს შეიძლება დაგროვილი ქონდეს, სულაც არ შეიძლება იყოს საამაყო, შეიძლება არც იყოს საამაყო, შეიძლება ზოგისთვის იყოს საამაყო, მაგრამ ის შეიძლება ბევრ შემთხვევაში არც წაადგეს სასამართლო სისტემას. ჩვენს წინაშე არის ორი ძირითადი კრიტერიუმი, რითი მეშვეობითაც შეიძლება ჩვენ შევაფასოთ ამ მოსამართლეების გამოცდილება. ეს არის, ერთი არის კომპეტენტურობა, მაგრამ მეორე არის კეთილსინდისიერება. სწორედ კეთილსინდისიერებაში მოიაზრება დამოუკიდებლობის კრიტერიუმი, პირდაპირ გვთხოვს კანონი, რომ ჩვენ უნდა შევარჩიოთ პრინციპული კანდიდატები, კანდიდატები, რომელსაც შეუძლიათ განახორციელონ საკუთარი საქმიანობა პოლიტიკური რად დამოუკიდებლად, პოლიტიკური ზეწოლის ქვეშაც დაშნენ პრინციპულები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებრივი განხილვა და ჩართულობა სწორედ იმ ხრივ, რომ ყველამ ერთად ვიფიქროთ, რამდენად წარმოდგენილი ათეულობით ადამიანი ექვემდებარება ამ კრიტერიუმებს, რამდენად ისინი შემდგომში დააკმაყოფილებენ ამ კრიტერიუმებს, თუ ისინი უვადოდ დარჩებიან სასამართლო სისტემაში, ძალიან მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ მინდოდა საზოგადოების ყურადღების წინაშე მომეტანა დღეს ეს საკითხი. მადლობთ.